გავლენიანმა ბრიტანულმა გამოცემამ The Times-მა საქართველოს 2019 წლის მსოფლიოს 20 საუკეთესო სამოგზაურო მიმართულებას შორის დაასახელა. ტურისტულ სიაში საბერძნეთს, იტალიას, ჰოლანდიას, ინდოეთსა და სხვა პოპულარულ ქვეყნებს შორის საქართველოს მე-7 ადგილზეა. საქართველოს მითების ქვეყანაა წერს სტატიის ავტორი რიჩარდ მელორი. ტურიზმის სპეციალისტის თქმით კავკასიის რესპუბლიკაში მოგზაურობის საუკეთესო პერიოდი ივნისსა და სექტემბერშია. ასეთ დროს არც თუ ისე ცხელა და თქვენ შეგიძლიათ იმოგზაუროთ მთებში და ათვალიეროთ სხვადასხვა კუთხეები, რომელთა შესახებაც მრავალი მითი არსებობს. ეწვიოთ ქვაფენილით მოკირწყლულ თბილისს, მოინახულოთ კლდეში ნაკვეთი ქალაქები, ულამაზესი ჩანჩქერები და დააგემოვნოთ მსოფლიო დონის ღვინო. წერს The Times-ის ჟურნალისტი. საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაცია აგრძელებს ძალიან აქტიურ თანამშრომლობას საერთაშორისო მასმედიასთან და ამ თანამშრომლობის შედეგად ჩვენი ქვეყნის შესახებ და ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის შესახებ 1000-ზე მეტი სტატია დაიწერა 2018 წლის განმავლობაში. ამავდროულად განსაკუთრებით გვახარებს, რომ საქართველო ხვდება სხვადასხვა ტურისტულ რეიტინგებში, მათ შორის არის ჟურნალ Times-ის საუკეთესო 20-ეული, თუ სად უნდა იმოგზაუროს კითხულმა 2019 წლის განმავლობაში და ამ 20-ეულში საქართველო მე-7 პოზიციაა.